მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ეს ქვეყანა შენია. გადაცემა მომზადებული არის სამოქალაქო საზოგადოების ინიციატივის კამპანიის ეს ქვეყანა შენიას ფარგლებში, რომელსაც ახორციელებს სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტი ევროკავშირისა და კონრად ადენაუერის ფონდის მხარდაჭერით. კამპანიის მიზანი არის საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერება. დღეს ვისაუბრებთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა პრობლემებზე, რამდენად დაცული არის მათი უფლებები და ხელმისაწვდომი არის თუ არა მათთვის საჭირო სერვისები. გიჩვენებთ მაგალითებს, როდესაც მშობლები სამოქალაქო აქტივისტები გახდნენ, მათ მიიღეს შედეგი და შეძლეს საკუთარი შვილების უფლებების დაცვა. გურჯაანის მუნიციპალიტეტში არ არსებობდა სერვისი, რომლითაც სხვადასხვა პრობლემის მქონე ბავშვები ისარგებლებდნენ. გურჯაანელმა მშობელმა დიანა ხაზარაძემ, რომელსაც აუტისტური სპექტრის მქონე შვილი ჰყავს, გამოიჩინა სამოქალაქო აქტივიზმი და დიდი შრომის და ძალისხმევის შემდეგ გურჯაანში ადრეული ინტერვენციის პროგრამა შექმნა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ან და რისკმყოფი ბავშვებისთვის 0-დან 7 წლამდე. დიანა ჩვენი სტუმარი არის. დიანა, დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ტელეკომპანია გურჯაანის გადაცემაში. მოგვიყევი, რა პრობლემის წინაშე აღმოჩნდი შენ, როგორც მშობელი და რა გზა გაიარე იმისათვის, რომ გურჯაანში ასეთი ცენტრი გაგეკეთებინა? ბევრი ვეძებეთ და გავიგეთ, რომ ადრეული ინტერვენცია იყო თელავის მუნიციპალიტეტში და დავიწყეთ იქსიარული თერაპიებზე. სამი წელი დავდიოდით იქ, თუმცა როცა ვაკვირდებოდი ჩემ ბავშვს, ხვდებოდი, რომ ეს პრობლემა არ იქნებოდა გადაჭრილი ერთ თვეში, ერთ წელიწადშიც კი, და დავიწყე ფიქრი იმაზე, თუ რა შეიძლებოდა გამეკეთებინა ჩვენ რაიონში და მუნიციპალიტეტში, რომ არა მარტო ჩემი შვილი, არამედ სხვა ბავშვები თავისივე რაიონში მიიღებდნენ ამ სერვისს. დაიწყე ძიება, რა შეიძლებოდა რა გამეკეთებინა და დააფუძნა ორგანიზაცია პირველ რიგში. მერე მოვიძიე სპეციალისტები და მაგჯორჯიის დახმარებით გადაამზადე, გრანტის დახმარებით გადაამზადე ადრეული ინტერვენციონისტები და დავაფუძნე ეს სერვისი და გავხდით ჩვენ სახელმწიფო სერვის პროვაიდერი. ალბათ ეს ადვილი არ იქნებოდა, რა დაბრკოლებები შეგხვდა? დაბრკოლება იყო ძალიან დიდი, ანუ პირველ რიგში გჭირდებოდა ფართი, მერე გჭირდებოდა სპეციალისტები. რასაკვირველია, ახლა ეს თემა ისეთი, ეს ისეთია, რომ ეს სპეციალისტები ძალიან, ფსიქოლოგები გჭირდებოდა, ინკლუზიური სპეციალისტები. ესე იგი, თქვენ როდესაც მივხვდით როგორც მშობელი, რომ მოგიწევდათ წლები თელოსში სიარული და შესაძლებელია ეს პრობლემა ვერ გადაჭრილიყო, გადაწყვიტეთ, რომ გურჯაანში გაგეკეთებინათ ასეთი ორგანიზაცია და ადგილზე მიგეღოთ სერვისი. კი, ანუ ეს პრობლემა არ არის ადვილი, ანუ არ არის ერთი თვის ამბავი და არ არის ერთი წლის ამბავი, ანუ ბავშვს ჭირდება მუდმივად დახმარება და ამ წუთას მაგალითად ჩემი შვილი არის 7 წლის და ისევ დარჩა სერვისის გარეშე. ჩემს შვილს ჭირდება აუტიზმის პროგრამა, რომელიც არის 18 წლამდე და ისევ არ არის ჩვენ რაიონში ეს პროგრამა, თუმცა გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერიასთან თანამშრომლობით მუშაობთ და ვფიქრობთ, რომ ამ წელს იქნება უკვე ეს პროგრამაც დანერგილი ჩვენი ბავშვებისთვის და თქვენ გაკეთეთ 0-დან 7 წლამდე. 0-დან 7 წლამდე. და აი მოგვიყევით, რა სერვისს თავაზობთ? 0-დან 7 წლამდე ბავშვებისთვის ადრეული ინტერვენცია, ანუ რას ეფუძნება? ეფუძნება, რომ ბავშვის განვითარება მოხდეს ბუნებრივ გარემოში, ოჯახში, ბაღში, ცენტრში, ეზოში და ასე შემდეგ. და ჩვენი სპეციალისტები, ანუ ჩვენ ყავს ადრეული ინტერვენციონისტები, ენისა და მეტყველების თერაპევტი, ქცევის თერაპევტი და ასე შემდეგ და გვაქვს ჯგუფური მეცადინეობები ბავშვებთან, ანუ კომუნიკაცია, როგორც ვიცით ჩვენ ბავშვებთან სოციალიზაცია და კომუნიკაცია ხდება ძალიან ნაკლებად, ამ ბავშვებს ჭირდებათ ეს პირველ რიგში ეს დახმარება და ვცდილობთ, რომ ჯგუფური თერაპიებიდან გამომდინარე ბავშვებს მივაწოდოთ ეს სერვისიც და მოხდეს უფრო მეტი კომუნიკაცია და სოციალიზაცია ბავშვებში. აი ვინმე დაგიდგათ გვერდში, რომ ეს გაგეკეთებინათ? ალბათ საკმაოდ რთული იყო, რომ მოგეძიათ ფსიქოლოგი, ადამიანები, რომლებიც ზრუნდნენ. არა, მე თავად როგორც მშობელი, არ ვიცი, ძალიან მართლა ბევრი შრომა ჩავდე იმისთვის, რომ ეს სერვისი გამეკეთებინა, იმიტომ რომ არავინ აბსოლუტურად 24 საათის განმავლობაში ვცდილობდი, რომ გამეკეთებინა და ვეძებდი სპეციალისტებს და როგორ შეიძლებოდა, რომ ეს სერვისი ჩვენ თანამედროვე და არა
როგორც მარტო სერვისი ერქვას რა, ანუ მინდოდა რომ წამყვანი როგორც საერთაშორისო დონეზე ყოფილიყო გურჯაანშივე ეს სერვისი და მე ვფიქრობ რომ გამოგვივიდა ჩვენც. ალბათ სხვა მშობლებიც არიან რომელთა შვილებსაც აქვთ ეს პრობლემა და თუ დაგიდგნენ ისინი თქვენ გვერდში? აი თუ გამოიჩინეს იგივე სამოქალაქო აქტივიზმი როგორც თქვენ? ვერ გეტყვით რომ არ დამიდგნენ, თუმცა როგორც ვიცით, ანუ ამ პრობლემის გადაჭრა, როცა იცი რომ ბავშვი ფიზიკურად ჯამრთელია და ამა მენტალურ პრობლემასთან დაკავშირებით მშობლებს ძალიან რთულად, ანუ აღიქვავენ მაგ პრობლემას და ცოტა ძნელად, ანუ ფსიქოლოგიური სტრესი აქვს თვითონ მშობელს და მე მაგალითად, ანუ ეხლა და ეხლა მომყვებიან სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ ხვდებიან რომ უფრო მეტი სჭირდებათ მათ შვილებს, მეტი დახმარება და თერაპიები და ცნობიერების ამაღლების კუთხით უფრო მეტია ამ წუთას და ანუ ისინი არანაირ თერაპიულ კურს არ უტარებდნენ შვილებს? ანუ ისე იგივე როგორც მე, როგორც რიგითი მშობელი დავდიოდით ყველა თელავში, თელავის მუნიციპალიტეტში და იქ იღებდნენ ამ სერვისს. თუმცა ანუ ჩვენ რა სტატისტიკა გქონდა ორგანიზაციას ბავშვების მიმართულებით, მაშინ მოვიძიეთ იყო 25 ბავშვი და ამ სტატისტიკიდან გამომდინარე დღეს ვინც გვერიცხება გურჯაანის ადრეული ინტერვენციის სერვისში, სულ სხვა სტატისტიკა გვაქვს და სულ სხვა ბავშვები დადიან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი აღმოჩნდა ამ პრობლემის წინაშე და თელავში კი ვერ დაყავდათ ბავშვები ფინანსების გამო და აი სახელმწიფო არ ეხმარებათ რო თქუნდაც მგზავრობის საფასური გაუფინანსებს? სახელმწიფო, ანუ გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერიის ბიუჯეტში გვაქვს 0-დან 7 წლამდე ბავშვებისთვის ადრეული, ანუ ვინც არის რისკმყოფი და აუტისტური სპექტრის აშლილობის მქონე ბავშვებს აქვთ, ანუ სანამ სახელმწიფო პროგრამაში ჩაერთვებიან, აქვთ დახმარება 1000 ლარის ოდენობით წლიური ლიმიტი. თუმცა ალბათ ეს საკმარისი არ არის. თუმცა კი ეს საკმარისი არ არის, გამოდის 50 თერაპია და 50 თერაპია ჩვენი ბავშვებისთვის არის ძალიან ცოტა და არის კიდე ტრანსპორტირების ანაზღაურებას აკეთებენ თელავი, ან თელავში როცა ჩვენ დავდიოდით, თუმცა ეხლა ჩვენ ცენტრში ვინც გვერიცხებიან დადიან, ანუ თავარია რომ ჩააბარონ თავის დროზე ის საბუთები და რაღაც ნაწილს უფინანსებს, თანადაფინანსებაში შედის მუნიციპალიტეტის მგზავრობის თანხის მიმართულებით. ჩემი ინფორმაციით თბილისში აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვებს უფრო მეტი შეღავათები აქვთ ვიდრე რეგიონში. მათ უფინანსდებათ 20 გაკვეთილი აქვთ სხვადასხვა თერაპიები, არტ თერაპიები, ეკუთვნით 800 ლარიანი საკურორტო ვაუჩერი ყოველწლიურად და ასე შემდეგ. არის თუ არა იგივე სერვისები ხელმისაწვდომი რეგიონის ბავშვებისთვის? არა, ამ წუთას გვაქვს მარტო 0-დან 7 წლამდე ბავშვებისთვის ეს აუტისტური სპექტრის მიმართულებით და ადრეულის მიმართულებით, თუმცა 7 წლის ზევით ისევ ბავშვები რჩებიან სერვისის მიღმა, არც საკურორტო ვაუჩერები გვაქვს და არც თერაპია, არც მუსიკა თერაპია და არც არანაირი თერაპია სამწუხაროდ არ არის. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ჩვენი აქტივობებით და ჩვენი შეტანილი, თქვათ, ინიციატივებით შეიძლება რაღაცა გავაკეთოთ ცვლილებები, ოღონდ მერიასთან თანამშრომლობით და თანადგომით. ანუ თქვენ ახსენეთ, რომ ახლა თქვენი შვილი არის 7 წლის და არ იცით რას გააკეთებთ, აი ის სერვისის გარეშე არის დარჩენილი? კი, ანუ არ ვიცი, მე ვიცი, ანუ ჩვენ გვაქვს უკვე შეტანილი პროგრამა, აუტიზმის პროგრამა მუნიციპალიტეტის მერიაში და ვფიქრობთ, ანუ გვაქვს უკვე მაგაზეც თითქმის თანხმობა, რომ ივლისიდან უკვე დაიწყება ეს პროგრამა, თუმცა თქვენ რომ არ გამოგეჩენათ აქტიურობა, შესაძლებელია ეს პროგრამა საერთოდ არ ყოფილიყო, რა? კი, ნამდვილად, ანუ ძალიან ახლა რომ გითხრათ ერთი სიტყვით, ორი წელი ჩვენ მაღაზე უკვე ვლაპარაკობთ და გვინდა რომ შევიტანოთ უკვე ეს ცვლილება და ვფიქრობთ რომ ეს ორი წლის მანძილზე საკმარისია უკვე მაღაზე დიალოგი და ჯობია უკვე გავაკეთოთ მაღაზე გადადგმული ნაბიჯები და გაკეთდეს ეს პროგრამა. დიახ, და რა ითვალისწინებს ეს პროგრამა? ეს პროგრამა ითვალისწინებს ბავშვების 18 წლამდე, ანუ ჩვენ გვაქვს შეტანილი საერთაშორისო და საქართველოსი მოქმედი აუტიზმის პრო
პროგრამა, რაც არის თბილისის დონეზე და ასე შემდეგ, 20 თერაპია, სადაც შედის ქცევის თერაპია, ენისა და მეტყველების თერაპია და ასე შემდეგ. ანუ ინტენსიური მუშაობა აუცილებელია ბავშვისთვის, ის 20 საათი მაინც, რომ ბავშვმა რაღაცა ისწავლოს და იყოს მუდმივად სწავლებაში და არა აი დღესდღეობით მართლა მეშინია ის ჩემი შვილი მაგალითად თერაპიის გარეშე რო დარჩა ხვალ რა ელის. როგორც ვთქვი, დღემდე არც ერთ გურჯაანის მუნიციპალიტეტის არც ერთ სკოლაში არ ყავს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს ასისტენტი. კი, ანუ აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვებს ნამდვილად მასეთი პრეცედენტი ჯერ არ ვიცით ჩვენ და არ შეგხვედრია. ესე თქვენ ხართ პირველი სოფელი რაიონში. ისე გამოდივარ მე, მაგრამ ანუ ჩვენ შეტანილი გვაქვს განაცხადი და ბავშვი უკვე შეფასებულია მულტიდისციპლინური გუნდის მიერ და საჭიროებებში არის ჩათვლილი, რომ ჩემ შვილს საჭიროება როგორც სპეციალური განათლების სპეციალისტი, ასევე ინდივიდუალური ასისტენტი, რომელიც მიხედავს სწავლის პროცესში ჩემ შვილს. რას ურჩევთ მშობლებს, რომელთა წყავთ აუტისტური სპექტრის მქონე შვილები? რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ისინი იყვნენ აქტიურები, გამოიჩინონ სამოქალაქო აქტივიზმი და აქტიურად ჩაერთონ ამ პროცესში, რომ დაიცვან საკუთარი შვილის უფლებები? პირველ რიგში ურჩევდი მშობლებს თავიდანვე, როგორც კი დავინახავთ, რომ ბავშვს აქვს უკვე რაღაც ნიშნები, რომ არ მეტყველებს. აი, რა ასაკში უნდა შეამჩნიოს? აი, თქვენ აღნიშნეთ, რომ 3 წლის ასაკში გაიგეთ, ეს უფრო ხوار დაგვიანდა, იმიტომ რომ პრინციპში 2 წლიდან უკვე შეგიძლია მიხვდე, არის თუ არა ეს პრობლემა. კი, ანუ ძალიან დაგვიანებულია 3 წლის ასაკში, თუმცა მე 1 წლიდან დავიწყე ჩემი შვილი და ხან ექიმთან წავიყვანე და ნუ მოკლედ ექიმებიდან გამომდინარე 3 წლამდე მივედით და მერე დავიწყეთ უკვე თერაპიებს ისე. აი, რატომ დადიოდით ექიმებში? რა პრობლემით დადიოდით მათთან? ერთი წლისა რო გახდა ჩემი შვილი და დავინახეთ, რომ კომუნიკაციაზე და კონტაქტზე არ გამოდიოდა, წავიყვანე თბილისში და იქ გითხრეს, რომ ყველა ბავშვი ინდივიდუალურია და ნუ მოკლედ არაფერი არ ასჭირს და დაველოდოთ, 2 წლამდე დაველოდეთ და ისევ არაფერი არ იყო, მე სხვა სპეციალისტთან წავიყვანე, იქაც მედიკამენტურ იმაზე ვიყავით და 3 წლამდე მივედით ისე, რომ არანაირი შედეგი არ იყო და მე უკვე თერაპიებზე დავიწყეთ სიარული. თუმცა მშობლებს პირველ რიგში ურჩევდი, რომ როცა დავინახავთ, რომ 1 წლის ასაკში ბავშვი არ გამოდის კომუნიკაციაზე, არ მეტყველებს, არ რეაგირებს, თვალის კონტაქტი არ აქვს, ამ შემთხვევაში ჩვენ აუცილებლად განგაში ვნაავტეხოთ და მივიყვანოთ სპეციალისტთან და პირველ რიგში, როცა გვაქვს უკვე ჩვენივე მუნიციპალიტეტში ეს სერვისი, აუცილებლად უნდა მივიყვანოთ და განგაში ავტეხოთ, იმიტომ რომ ადრეულ ეტაპზე ჩვენი შვილების დიაგნოსტიკა როცა მოხდება, დიდ პრობლემამდე ვერ მივალ და იმიტომ არსებობს ეს 0-დან 7 წლამდე ადრეული ინტერვენციის სერვისი, რომ ეს ადრეული დიაგნოსტიკა მოხდეს და არ მივიდეს შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე ბავშვის სტატუსამდე. ანუ უკვე შეუძლიათ თქვენს მიერ შექმნილ სერვისით ისარგებლო, ხო? დიახ, არის ეს, არ ვიცი როგორ დავაფუფუნება იმისთვის ჩვენ რაიონში, რომ ჩვენმა შვილებმა მიიღონ ეს სერვისი ჩვენივე რაიონში და აუცილებელია, რომ ავტეხოთ ნამდვილად განგაში და მშობლებს, ან ცნობიერების ამაღლების კუთხით, ახლა მე როგორც აქტივისტი და სხვა, ანუ საქართველოში არსებობს ბევრი მშობელი აქტივისტი, რომელიც ამ თემაზე მუშაობს და ამ მიმართულებით მუშაობს და ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი შრომა მართლა ჩავდეთ როგორც მშობლები ამ მიმართულებით და მინდა რომ თქვენც იყოთ აქტიურები და ჩვენთან ერთად იმუშაოთ, იმიტომ რომ ჩვენ შვილებს ჭირდება მუდმივად დახმარება და სანამ მივალთ იქამდე, რომ რაღაცა მართლა გაურთულდეს და ფსიქიკურ აშლილობამდეც მივიდეს ჩვენი შვილების მდგომარეობა, ეს არ არის აუტიზმი, არ არის დაავადება, არამედ მდგომარეობა, ვფიქრობ, რომ ადრეულ ეტაპზე და დიაგნოსტიკაზე ჩვენი შვილების დახმარება შეგვიძლია ჩვენ როგორც მშობლებს და არ უნდა ჩავიკეტოთ, უნდა ვიაქტიუროთ და ვიმოქმედოთ. დიახ, და აი თქვენი სურვილი რა არის? რა სახის სერვისები უნდა არსებობდეს აუცილებლად მუნიციპალიტეტში და ასევე მაინტერესებს თელავის გარდა კახეთის სხვა მუნიციპალიტეტებში თუ არის ასეთი სერვისები?
დიახ, ჩვენი შვილების ანუ სხვა სერვისებთან დაკავშირებით გეტყვით, რომ ანუ არ არსებობს სხვა სერვისები, თუმცა არსებობს სხვადასხვანაირი სერვისი, საიდანაც შეიძლება ჩვენმა შვილებმა უფრო მეტი მიიღონ. დიახ, აი რა სერვისები? რა სერვისები არის? ეს იგივე არის არტ თერაპია, არის მუსიკა თერაპია, არის აუტიზმის პროგრამა და აუზიც, ანუ ჩვენთან ვიცით, რომ გურჯაანში არის ეს მიმართულება და გვაქვს აუზი სპორტკომპლექსში, კი, მაგრამ არ ვიცი როგორ არის სპეციალისტების, ანუ აუცილებლად უნდა ჩვენი შვილების მიმართულებითაც ყავდეთ სპეციალისტები, პირველ რიგში აუტიზმის მქონე ბავშვებისთვისაც ეს აუზი პირველი თერაპია, სადაც იღებენ ამ განვითარებას და ყველა კუნთი უმუშავდებათ და სჭირდებათ. დიახ, იმედია ადგილობრივი ხელისუფლება გაითვალისწინებს ამ თქვენს რჩევებს და სურვილს და მალე ამ კუთხითაც იმუშავებენ. კი, და კითხვა იყო, ანუ სხვა მუნიციპალიტეტში თუ არის ეს სერვისი, როგორც ვიცით, ჩვენ თელავშიც არის და ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში არის. თუმცა ჩვენთან გურჯაანის მუნიციპალიტეტში სიღნაღიდან და დედოფლის წყაროდან და წნორიდანაც კი დადიან ბავშვები, იმიტომ რომ იქაც ახლა პრობლემა და საკმაოდ შორი არის დედოფლის წყარო და გურჯაანი ერთმანეთთან და ესეთი მშობლები იძულებულები არიან, რომ მათ ამხელა მანძილზე ატარონ შვილები იმისათვის, რომ ამ სერვისით ასარგებლონ და საკმაოდ სამწუხაროა. იმედია ყველა მუნიციპალიტეტში ადგილობრივი ხელისუფლება დაინტერესდება და პირველ რიგში მშობლები იქნებიან აქტიურები, როგორც თქვენ გადაწყვიტეთ, რომ ასეთი სერვისი გაგეკეთებინათ გურჯაანში. იმედია ასეთი ცენტრი გაიხსნება სხვა მუნიციპალიტეტებშიც და ეს იქნება მშობლების აქტიური დამსახურებით. დიახ. ძალიან დიდი მადლობა, რომ მიიღეთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა. ახლა თბილისიდან ჩაგორთვება მარი კორკოტაძე, მშობელთა ორგანიზაცია ოჯახები დისკრიმინაციის წინააღმდეგ ხელმძღვანელი. წლების წინ იგი იყო პირველი მშობელი, რომელმაც მოითხოვა სკოლაში, რომ აუტისტური სპექტრის მქონე შვილისთვის დაენიშნათ ასისტენტი. მან გამოიჩინა სამოქალაქო აქტივიზმი, იბრძოლა ბევრი და მიაღწია შედეგს. დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. რამდენად მნიშვნელოვანი არის მშობლების ჩართულობა იმისათვის, რომ დაიცვან თავიანთი შვილები? პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მშობლის ჩართულობა არის აი უმნიშვნელოვანესი. მშობლის ჩართულობის გარეშე უბრალოდ არაფერი გამოვა. მე ვფიქრობ, განვითარებულ ქვეყანაშიც კი აი არაფერი არ გამოვა, თუ მშობელი არ არის ჩართული და მით უმეტეს საქართველოში, როდესაც კანონები გვაქვს, ძალიან კარგი კანონები, რომელიც შესაბამისობაში მოდის თქვათ გაეროს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა კონვენციასთან, მაგრამ მიუხედავად ამისა ამ კანონების აღსრულება არ ხდება. და აი ზუსტად აქ არის მშობლის ძალიან დიდი წილი და ძალიან დიდი როლი, რომ მშობელმა, ესე რომ ვთქვათ, სახელმწიფო უნდა აიძულოს, რომ ეს კანონები აღასრულოს და მის შვილს მისცეს ის ყველა სერვისი და ის ყველა მომსახურება, რომელიც მას ესაჭიროება განვითარებისთვის, საზოგადოებაში ინტეგრაციისთვის, საზოგადოებრივ ცხოვრებაში მონაწილეობისთვის და ასე შემდეგ. შეგიძლიათ მოგვიყვანოთ მაგალითები, თუ როგორ იცავდით თქვენი შვილის უფლებებს? იცით რა, ასისტენტის დანიშვნასთან დაკავშირებით ეს ძალიან დიდი ხნის წინ იყო ჩემი შვილის შემთხვევაში. მაგ იმ დროს ფაქტიურად ინდივიდუალური ასისტენტები საერთოდ ესეთი ტერმინიც კი არ არსებობდა. ანუ იყო ერთი სპეცმასწავლებელი სკოლაში, ვთქვათ, რომელიც, ანუ მისი მომსახურება უნდა განაწილებულიყო 6 ბავშვზე. ანუ 6 ბავშვზე ერთი სპეცმასწავლებელი იყო გამოყოფილი, რაც ანუ ინდივიდუალური ასისტირებისთვის სრულიად შეუძლებელია, იმიტომ რომ 2 ბავშვთანაც კი ვერ შეძლებს ერთი სპეცმასწავლებელი ინდივიდუალურ ასისტირებას. იქედან გამომდინარე, ჩვენ ქვეყანას რატიფიცირებული აქვს გაეროს შიშის პირთა კონვენცია. ამ კონვენციის შესაბამისად ვიხელმძღვანელე და მოთხოვე მე სკოლას, რომ ბავშვისთვის დაინიშნათ ინდივიდუალური ასისტენტი. ამისთვის საკმაოდ დიდი ბრძოლა დამჭირდა, ანუ ცნობიერებაც ძალიან დაბალი იყო იმ პერიოდისთვის, ანუ მე მახსოვს, როდესაც სკოლის დირექტორი
მეუბნებოდა, რომ აი ისეთ რაღაცას ითხოვ, ანუ ჩვენ არ ვართ არც შვედეთი, არც ნორვეგია. ანუ ესეთ რაღაცებს ითხოვა და ნუ მე მაშინ ვუთხარი, რომ თუ ვიღაცამ არ დაიწყო და არ იბრძოლა ამ მნიშვნელოვანი მომსახურებისთვის, ყოველთვის ვიქნებით ასე და ვერასდროს ვერ გავხდებით ვერც ნორვეგია და ვერც შვედეთი თქო. და რა ვიცი, ამას ნამდვილად მივახციე და იმ დროისთვის ჩემი შვილი იყო პირველი ბავშვი საქართველოში. ყოველ შემთხვევაში მე არ გამიგია არსად, რომ ვინმეს ესე ინდივიდუალური ასისტენტი ყოლოდეს. ჩემ შვილს ჰყავდა ეს ასისტენტი და აქვე აღნიშნავ იმასაც, რომ ყოველთვის მინდა ხოლმე ამის აღნიშნა, იმიტომ რომ მშობლის როლზე როდესაც საუბრობთ, ფაქტიურად ამ ჩემმა ბრძოლამ და იმან, რომ ყოველთვის ხმამაღლა საუბრობდი ამ საკითხზე, ამ პრობლემაზე, იმიტომ ეს რეალურად პრობლემა იყო. აი ყოველთვის რაღაცა ჩასაფრებული ვიყავ ხოლმე, რა თქმა უნდა, ამ სიტყვის რაღაცა ბრჭყალებში ვიხმარ ამ სიტყვას, განათლების სამინისტროსთან ეს რაღაც ჩასაფრებული ვიყავ ხოლმე, რომ თუ კი კონფერენცია იყო ან რაღაცა მნიშვნელოვანი შეხვედრები იყო, ყოველთვის გამოდიოდი სიტყვით ხოლმე ამასთან დაკავშირებით, რომ ეს იყო სრულიად მიუღებელი ექვს ბავშვთან ერთი სპეცმასშტაბელი, რომ უნდა დაწყებულიყო ინდივიდუალური ასისტენტების დანიშვნა სკოლაში. და აი ამ ყველაფერმა ვთვლი, რომ რა ვიცი, მე ამ ყველაფერში ძალიან დიდი როლი ვითამაშე და დიდი წვლილი შევიტანე. იქიდან გამომდინარე, რომ 2018 წელს უკვე ასე ვთქვათ, მინისტრის ბრძანებაც გამოიცა, განათლების მინისტრის ბრძანება ნომერი N16, ასე ქვია ბრძანებას, სადაც უკვე ასე ვთქვათ, ქართული კანონიც გვაქვს, სადაც წერია, რომ თუ კი ბავშვს ჭირდება ინდივიდუალური ასისტირება და თუ კი ბავშვს მულტიდისციპლინური გუნდი დასკვნაში დაუწესს, რომ მას აქვს ვთქვათ ქცევითი სირთულეები და აუცილებლად ესაჭიროება ინდივიდუალური ასისტენტის დანიშვნა, უკვე სკოლა ვალდებულია, რომ ეს ასისტენტი ბავშვს დაუნიშნოს. ანუ მშობელს უკვე აღარ ჭირდება ახლა ის ბრძოლა და იმ გზის გავლა, რაც თავის დროზე მე გავიარე. ძალიან მარტივად დასკვნაში იწერება საჭიროება, მშობელი განცხადებით მიმართავს სკოლას და სკოლა აცხადებს ვაკანსიას და არჩევს ბავშვისთვის შესაბამის ასისტენტს. აი ეს ვითარებაა. გურჯაანის მუნიციპალიტეტში მე არ მახსენდება სკოლა, სადაც ასისტენტი არის ჩართული. ესე იგი, მშობელს აქვს უფლება, რომ სკოლებში მოითხოვოს სპეცმასწავლებელი. კი, თუ კი მიშულს აქვს თქვათ ქცევითი სირთულეები, აი ხშირ შემთხვევაში ეს არის ხოლმე აუტიზმის მქონე ბავშვების შემთხვევაში, ამ დროს აუცილებელია, რომ მულტიდისციპლინურმა გუნდმა შეაფასოს ბავშვი. ანუ ამ შეფასებით გარეშე ბავშვი ვერ მიიღებს ვერც სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლის სტატუსს და თუ ეს სტატუსი არ აქვს ბავშვს, ის სკოლაში ვერ მოითხოვს დამატებით იმ მომსახურებებს, რაზეც ვთქვათ მე ვისაუბრე, და ეს მომსახურება არის ვთქვათ ინდივიდუალური ასისტენტის მომსახურება, არის ვთქვათ ინდივიდუალური სასწავლო გეგმის შედგენა, თუ საჭიროა რესურს ოთახით სარგებლობა და ასე შემდეგ. აი აროდესაც მულტიგუნდი აფასებს ბავშვს და ანიჭებს ამ სტატუსს, თუ კი მას ესაჭიროება ეს ინდივიდუალური ასისტირება, დასკვნაში ის აუცილებლად უთითებს, რომ ამ ბავშვს ჭირდება ინდივიდუალური ასისტენტი. აი ეს დასკვნა უკვე არის ძალიან მნიშვნელოვანი საბუთი, რომელიც მშობელს აძლევს იმ შესაძლებლობას, რომ მან ასე ვთქვათ ბევრი აღარ იბრძოლოს ამ მომსახურებისთვის და ძალიან მარტივად ამ დასკვნის საფუძველზე განცხადებას დაუთოს ეს დასკვნა, მიმართოს სკოლის ხელმძღვანელობას და მოითხოვოს ასისტენტის დანიშვნა მისი შვილისთვის. ყველაზე ხშირად რა კუთხით ირღვევა ხოლმე აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვთა უფლებები? იცით როგორ არის? აი სკოლებზე თუ ვისაუბრებთ, აი რადგანაც თქვენ სკოლას ახსენეთ, აი ვიტყვი, რომ აი რეგიონებში, აი თქვენ ახლა ახსენეთ, რომ გურჯაანში მშობლებმა დიდი ალბათობით არ იციან ამ მომსახურების შესახებ, ხო, რომ ვთქვათ ინდივიდუალური ასისტენტი შეიძლება დაინიშნოს მათ შვილს. ესეც უფლების დარღვევაა, იმიტომ რომ სახელმწიფომ არ უზრუნველყო ამ მშობლების ინფორმირებულობა და სავარაუდოდ მათი შვილები ან ვერ დადიან სკოლაში, ან დადიან და ვთქვათ რაღაცა იქეთ საყვედურობენ, რომ აი მისი შვილი რაღაც
იცელკობს, ან ქცევითი სირთული აქვს, თქვა ხდება გაკვეთილების ჩაშლა, მე შეიძლება კლასელების მშობლების უკმაყოფილება მოყვეს ამ ყველაფერს და იჭვლიტება მშობელი ამ ყველაფერში, თითქოს გამოდის რომ მშობლის დანაშაული ბნებიან, რომ აი ამ ასისტენტისთვის რომ თქვათ მიმართავენ სკოლას, სკოლა ებნება უარს. თითქოს რაღაცა ფინანსები არ აქვს და აი რაღაცა მაინც აწვალებენ მშობლებს და აი აქაც ნახეთ მშობლების ინფორმირებულობასთან მივდივართ. მშობლები ძირითადად მიმართავენ ხომ ესე ვთქვათ თხოვნით, ეს თხოვნა არის ზეპირი თხოვნა, ვთქვათ შეხვედრისას ეტყვია რომ აი ჩემშვის ასისტენტი ჭირდება, თუ შეიძლება დაუნიშნეთ და ეს არ არის ხოლმე საკამარისი სკოლისთვის, რომ ის მომსახურება გაუწევს ბავშვს, რაც მას ჭირდება. აი მნიშვნელოვანია, რომ ყველა მშობელმა მიმართოს განცხადებით, იმიტომ რომ განცხადება უკვე არის წერილობითი დოკუმენტი, საბუთი, რომელზეც სკოლამ აუცილებლად უნდა მოახდინოს რეაგირება. თუ არ არის სკოლაში შესული განცხადება, არ არის დარეგისტრირებული განცხადება, გამოდის, რომ პრობლემა არ არსებობს. ხდებით? ანუ სკოლაში არანაირი მტკიცებულება არ არსებობს, რომ კონკრეტული ბავშვის მშობელი ითხოვს ამას რაღაც მომსახურებას. ამიტომ აი მე მშობლებს მინდა მიმართო, რომ ყოველთვის მიმართონ განცხადებით, არ დაეზაროთ განცხადების დაწერა. და კიდევ მნიშვნელოვანი, რაც მშობლებმა არ იციან ხოლმე, რომ აი ეს მულტიდისციპლინური გუნდი დასკვნას, რომ წერს, ეს დასკვნა ხშირად მშობლებსთვის არის ხოლმე მიუწვდომელი. ანუ აგზავნიან სკოლაში და მშობლებთან არ ხდება ამ დასკვნის გადაგზავნა. ამიტომ მშობლებმა აუცილებლად მოითხოვეთ მულტიდისციპლინური გუნდისგან, რომ ეს დასკვნა მათაც გადაეგზავნოთ, რომ მერე, როდესაც განცხადებას დაწერენ სკოლაში, ეს დასკვნა დაურთონ, რაც დამატებითი კიდევ დიდი არგუმენტი იქნება სკოლისთვის, რომ მყისიერად მოხდეს ამ ასისტენტის შერჩევა და მშობლებმაც რაღაცა დაზოგონ თავიანთი, ვთქვათ, ენერგია, ნერვული სისტემა და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ყოველჯერზე ეს ზეპირად რომ მიდიან სკოლა, უარით ისტუმრებს და ეს არ არის ადვილი მშობლისთვის ემოციურად. გარდა ამისა, ხა აი კერძო სკოლებსაც შევეხები თუ შეიძლება. აი კერძო სკოლებში სამწუხაროდ ბევრ კერძო სკოლას მიაჩნია, რომ აი ეს კანონები, რაც არსებობს ქვეყანაში განათლების კუთხით და თუნდაც შიშიმო პირთა კონვენცია, მათ არ ეხებათ. მათ გონიათ, რომ ისინი არიან კერძო სკოლებში და მათ ანუ როგორც თვითონ უნდათ, ისე მოიქცევიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოსწავლეს. ანუ არ აღიარებენ ამ კანონებს და გონიათ, რომ ეს მათ არ ეხებათ. ანუ თვითონ არიან თავიანთი სკოლის პატრონები და როგორც მათ სურთ, ისე იქნება და ესე არ არის. კანონის წინაშე, ესე ვთქვათ, ყველა ვალდებულია, რომ ეს კანონი აღასრულოს და მათ შორის არ აქვს მნიშვნელობა სახელმწიფო იქნება თუ კერძო სკოლა. კერძო სკოლა ზუსტად ისევეა ვალდებული ამ კანონის აღსრულებაზე, როგორც საჯარო სკოლა. უბრალოდ იცით რა ხდება კერძო სკოლებში, აი როგორი სიტუაცია, ისეთ პირობებს უქმნიან კერძო სკოლები მშობლებს, რომ კი არ აგდებენ ესე პირდაპირ, იძულებულს ხდიან მშობელს, რომ თვითონ მშობელმა წაიყვანოს ბავშვი. ანუ არანაირი პირობა არ არის, მერე იქ ხდება მშობლების დაპირისპირება და ასე შემდეგ. სამწუხაროდ ეს უკვე წლებია ესე გრძელდება და რატო? იმიტომ რომ პრეცედენტი არ გვაქვს ჩვენ, რომ თუნდაც ერთ მშობელს ეჩივლოს კერძო სკოლისთვის, აი ესეთი დისკრიმინაციული მოპყრობისთვის, რომ პრეცედენტი თქვათ შექმნილიყო და სხვა სკოლას მერე აღარ გაემეორებინა მსგავსი რა. აი სამწუხაროდ აქ არის ესეთი ძალიან დიდი გარღვევა და აქაც მშობლის როლია ძალიან დიდი, თუ კი რომელიმე მშობელი გადაწყვეტს, რომ აი როდესაც მისი შვილის სკოლა ესეთ დისკრიმინაციულ მდგომარეობაში აყენებს მის შვილს, შეუძლია მან უჩივლოს ამისთვის სკოლას და აქვე გეტყვით ინფორმაციასაც, რომ აი ეს ჩივილი, რასაც ქვია და ვთქვათ სასამართლოში წასვლა, არსებობენ არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც უფასოდ უწევენ ადვოკატირებას, თქვათ, სასამართლოშიც მათი იურისტები უფასოდ იცავენ მისი შვილის უფლებებს. ეს არის უფასო, რომ იცოდეს პრობლემა და ასევე არსებობს სახელდამცველის აპარატი, სადაც შეუძლიათ მიმართონ დისკრიმინაციის დადგენის მიზნით და სახელდამცველი მოიკვლევს ამ ამბავს. დამატებით ესეც შეიძლება, რომ ესე ვთქვათ, გამოიყენონ პრობლემა.
და ბოლოს ჩვენი საუბარი რომ შევაჯამოთ, თქვენ კი რჩევები გაიცით, მაგრამ უფრო დეტალურად რას ურჩევთ ახალ ბედა მშობლებს, რომელთაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე შვილები ყავთ? კი ბატონო, აი ახალბედა მშობლებს, აი მე რო გავიხსენოთ ჩემი თავი, როდესაც ახალბედა ვიყავი, ყველაზე მეტად რა მაკლდა? ინფორმაცია. არ მქონდა მე ინფორმაცია და არ ვიცოდი რა გამეკეთები, ანუ სწორ გზაზე არ ვიდექი და სანამ მე ამ სწორ გზას ვიპოვიდი, დავხარჯე ძალიან დიდი დრო. და ამ ყველაფრით ძალიან დაზარალდა ჩემი შვილი, იმიტომ რომ მას დროულად ვერ მივაწოდე თქვათ ის სერვისები, რაც მას ჭირდებოდა. ამიტომ ჩემი რჩევა იქნება აუტიზმის შემთხვევაში არსებობს ესეთი Facebook ჯგუფი აუტიზმის საზოგადოება, რომელიც ჩემს მიერ არის დაფუძნებული და მე თავად ვმართავ ამ ჯგუფს. შეუძლიათ ამ ჯგუფში გაწევრიანდნენ, ასევე მეც მომწერონ და ამ ჯგუფში არიან სადღაც 4000-ზე მეტი მშობელი და ნებისმიერი კითხვის დასმის შემთხვევაში მშობლები ყოველთვის ვაკვალიანებთ განსაკუთრებით ახალბედა მშობლებს ინფორმაციის კუთხით. თქვათ, თუნდაც ეჭვი ქონდეს შეიძლება მშობელს მის შვილის მიმართ, რომ თქვათ შეიძლება რაღაც აუტისტური ნიშნები იყოს, ამ შემთხვევაში არიციან ხოლმე რომელ სპეციალისტთან წაიყვანონ. მიყავთ ხოლმე ძირითადად ნევროლოგთან და ნევროლოგი არ არის ის სპეციალისტი, ვინც თქვათ აუტიზმის დიაგნოზი უნდა დასვას. და ამ დროსაც კარგ გამეხმო დროს. ამიტომ შეუძლიათ ამ ჯგუფში გაწევრიანდნენ, დასვან კითხვები, ჩვენ შესაბამის სპეციალისტებთანაც გადავამისამართებთ, ვეტყვით რა მომსახურებები არსებობს აუტიზმის მქონე ბავშვების შემთხვევაში საქართველოში, რეგიონებში უკვე ბევრ რეგიონში დაიწყო აუტიზმის პრობლემა, რომელსაც მუნიციპალიტეტები აფინანსებენ. ანუ ჩვენ ყველანაირად დავეხმარებით, რომ ეს მშობლები სწორგზაზე დავაყენოთ და როდესაც მშობელი არის სწორგზაზე, მე რაღაცა ზედმეტი ჩარევები არ მოხდეს, რომელიც ბავშვს კიდევ უფრო მეტად თქვათ დააზიანებდა და დააზარალებდა. ამიტომ მე ამას ვურჩევდი მშობლებს, ან მეც მომწერონ შეუძლიათ, ან თქვათ ამ ჯგუფში გაწევრიანდნენ და სხვა მშობლებს დაეხმარებიან. თქვათ ის მშობლები, იმ მშობლებს ვისაც თქვათ სხვა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე შვილები ყავთ, არსებობს კიდევ სხვა ჯგუფით, თქვათ ეს არის ესე თქვათ შიშინ ბავშვთა მშობელთა ჯგუფი, ეს ეწოდება და ამ ჯგუფში შეუძლიათ გაწევრიანდნენ და თქვათ იქ მიიღონ მათ კითხვებზე პასუხები. სხვა შიშინ ბავშვების შემთხვევაშიც მათაც შეუძლიათ მეც მომართონ, საკმაოდ დიდი გამოცდილება მაქვს ზოგადად ამ კუთხით მუშაობის და შემიძლია თქვათ ისინის დავაკვალიან და სწორგზაზე დავაყენო. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ახალბედა მშობლებმა უნდა იცოდნენ, რისაც ამ გზას ადგებიან. დიდი მადლობა, რომ მიიღეთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა. გადაცემა ეს ქვეყანა შენია დასრულებულია ნახვამდის.